იცხოვრებდით თუ არა სტუდენტთა საერთო საცხოვრებელში ეს კითხვა საკონსულტაციო კომპანიამ სავიმ 776 სტუდენტს დაუსვა შედეგები ასეთია 68% ამბობს რომ იცხოვრებდა 32% ამბობს რომ არ იცხოვრებდა გამოკითხვა რომელიც ვახსენე ჩატარდა პირისპირი ინტერვიუს და ონლაინ გამოკითხვის და საკმაოდ საინტერესო მონაცემებს აერთიანებს რომელზეც რამდენიმე წამში მარიამ ქოიავა სავის მმართველი პარტნიორი უფრო დეტალურად მოგვიყვება ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ნიშურ საინვესტიციო მიმართულებებზე არა მარტო თქო სტუდენტთა საერთო საცხოვრებელის და ამ მიმართულებით საინტერესო ასე ვთქვათ ინვესტიციებზე და პროექტებზე, რომელიც შესაძლოა მომავალში განხორციელდეს. მარიამ, დილომშვიდობის მოგესალმები. მადლობა კიდევ ერთხელ რომ ხარ საქმიან დილაში. ვისაუბროთ, დავიწყოთ ამ მონაცემებით. აქ არ იყო მარტო კი და არა პასუხები, აქ გაანალიზებული იყო ასე ვთქვათ, დღეს საცხოვრებელ სტუდენტები, რა მოთხოვნები აქვთ, რა საშუალებები არსებობს საინვესტიციო ამ მიმართულებით, რომ დავიწყოთ, გამოვყოთ ასე ვთქვათ ამ ნიშური საინვესტიციო პროექტებიდან პირველი სტუდენტებისთვის შესაძლებელი ასე ვთქვათ კი ბატონო. როდესაც ვაანალიზებდით ზოგადად უძრავი ქონების ბაზარს ბოლო 2 წლის განმავლობაში, დავინახეთ რომ საკმაოდ გაჯერებულია სამომხმარებლო უძრავი ქონების სეგმენტი, რამაც 2018 წლის 31 დეკემბრის გამორებით 1.6 მილიარდ დოლარს გადააჭარბა და ეს ტენდენცია მხოლოდ თბილისში და ეს ტენდენცია არის მზარდი. შესაბამისად დავიწყეთ უფრო საინტერესო ახალი, ჩვენთვის ახალი, მაგრამ სხვა განვითარებულ ქვეყნებში საკმაოდ განვითარებული შესაძლებლობების მოძიება და ერთ-ერთი პირველი რაც დავინახეთ, რაც მთლიანად განვითარებელია დღეს საქართველოში და არც ერთი ანალოგი არ გვაქვს კერძო სექტორის კუთხით დაფინანსებული, ეს არის სტუდენტური საერთო საცხოვრებლის კონცეფცია. შესაბამისად, რადგანაც ეს იყო ახალი იდეა, გადავწყვეტეთ რომ ჩაგვეტარებინა კვლევა და კვლევა ჩვენს პოტენციურ მომხმარებელზე, ანუ სტუდენტზე. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ დღის მდგომარეობით საკმაოდ დიდი რაოდენობის სტუდენტი სწავლობს საქართველოს აქედან. მხოლოდ 13300 არის დაახლოებით უცხოელი სტუდენტი და ეს არის მთლიანი სტუდენტების მხოლოდ 9%. შესაბამისად, საკმაოდ დიდ რიცხვს ვსაუბრობთ. 68% კი ამ შემთხვევაში იცხოვრებდა, არის ძალიან დიდი ციფრი, კვლევიდან გამომდინარე, ხო, რა 68% თქვათ ჯამში არის დიდი ციფრი სტუდენტებისთვის, ვინც თან აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ვიღაცა შეიძლება გქონდეს საცხოვრებელი, მათ შორის მშობლებთან ცხოვრობდეს და იყოს თბილისში, ასე ვთქვათ, მაგრამ მან მაინც გადაწყვიტოს, რომ იცხოვროს კარგ პირობებში სტუდენტურ გარემოში. კი ბატონო, სწორედ ჩვენი კითხვა რაც იყო შედგენილი იმ კუთხით, რომ დაგვენახა რა იქნებოდა ის მთავარი ფაქტორი, რასაც სტუდენტი, რის გამოც სტუდენტი მიიღებდა გადაწყვეტილებას ამ ტიპის დაწესებულებაში ცხოვრების და თავისთავად ეს არ უნდა ყოფილიყო მხოლოდ ფასი და ასევე ის გარემო და გამოცდილება, რასაც ეს კონცეფცია შესთავაზებდა სტუდენტს. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ გამოვიკითხეთ თუ დაახლოებით რა არის ყოველთვიური იჯარის დანახარჯი თითო სტუდენტზე ბინის ქირაობის შემთხვევაში და ეს რიცხვი მერყეობს 200-დან 400 ლარამდე ერთ სტუდენტზე არის საუბარი და ამას უკვე ემატება კომუნალურებისა და ინტერნეტის დანახარჯებიც, რაც საშუალოდ თვეში 500 ლარიც ან რიგ შემთხვევაში უფრო მეტიც შეიძლება რომ იყოს. საინვესტიციო პროექტი, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, იდეაში ანუ კონცეფციურად სტანდარტების მიხედვით, რომელიც არსებობს სხვა განვითარებულ ქვეყნებში, რა უკეთეს პირობებს თავაზობს სტუდენტებს. 200-400 ლარი დანახარჯი ვახსენეთ, პლუს ვახსენეთ კომუნალური გადასახადები, რაც იდეაში უნდა აერთიანებდეს, ასე ვთქვათ, მთელ პაკეტს ეს საინვესტიციო პროექტი სტუდენტებისთვის, ხო? სტუდენტური საერთო საცხოვრებლის კონცეფცია სტუდენტისთვის აერთიანებს იმ კომფორტს, რასაც სტუდენტი ეძებს განსაკუთრებით უცხო ქვეყნიდან ჩამოსვლის შემთხვევაში ან სხვა ქალაქიდან ჩამოსვლის შემთხვევაში, ეს არის თავისთავად კომფორტული, თანამედროვე საცხოვრებელი ადგილი, ყველანაირი პირობებით, როგორც არის ინტერნეტი, ასევე საერთო სივრცეებით, როდესაც შეიძლება მუშაობა, სწავლა და გუნდური მუშაობაც და ასევე პირველი სართული არის დაგეგმილი რომ იყოს მაქსიმალურად კომერციული, რაც იმას გულისხმობს, რომ იქნება ბევრი კვების ობიექტი, სხვა ტიპის მაგალითად ჯიმები, სხვადასხვა სპორტული, ასე ვთქვათ, დარბაზები. ეს თემა დაამუშავა, ხო? ეს ასე ვთქვათ, არის თუ არა ინტერესი და უნდა ველოდოთ თუ არა სამომავლოდ ამ პროექტს განხორციელებას. კი ბატონო. რაც მე ძალიან მომწონს, არ დაგიმალავთ.
ნამდვილად ნიშური ინვესტიცია არის და ვინც ესე პირველები ვინც იქნებიან ამ კუთხით ისინი ყველაზე დიდ სარგებელს ნახავენ ჩვენი აზრით. ამ ეტაპზე მიმდინარეობს გარკვეული საინვესტიციო ჯგუფებთან მოლაპარაკება, ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული ამ პროცესში. დაახლოებით 3 სხვადასხვა საინვესტიციო ჯგუფი არის დაინტერესებული ამ სექტორში ინვესტიციით. პრინციპში ლოკაციის შერჩევაზეც უკვე მიდის საუბარი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სად იქნება განთავსებული ეს სტუდენტური საერთო საცხოვრებელი, იმიტომ რომ სტუდენტი უმეტესწილად გადაადგილდება ტრანსპორტით. ეს არის ესე რომ ვთქვათ ერთ-ერთი ნაწილი. მარიამ, მე ვახსენე ნიშური საინვესტიციო ასე ვთქვათ მიმართულებები, ეს არ არის მხოლოდ სტუდენტური საცხოვრებლები. კი ბატონო, რაღაც ნაწილში შეიძლება ვიღაცას ბუნებრივად მოეჩვენოს, რომ აქ განვითარებული არ ვართ და ის არსებობს ეს ნიშა, მაგრამ გართობის და დასვენების ცენტრები ზღვისპირა რეგიონებში რომ არის პრობლემა, შეიძლება ვიღაც თქვას, რომ არა არის ბევრი გართობის დასვენების ცენტრი, მაგრამ რეალურად სავიმ ამ თემაზეც იმუშავა, ხო? რა ხდება ამ მიმართულებით მაგალითად აჭარაში? კი ბატონო, ამ მიმართულებით უნდა ითქვას, რომ როდესაც ჩვენ ვაანალიზებთ საქართველოს ზღვისპირა რეგიონებს, პრაქტიკულად ძალიან ლიმიტირებული გვაქვს შიდა, ანუ დახურულ სივრცეებში გართობისა და დასვენების შესაძლებლობები ტურისტებისთვის და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ უდიდესი ნაწილი, რომელიც ზღვისპირა რეგიონს სტუმრობს, დღეისგომარობით სწორედ დასვენებისა და რეკრეაციის მიზნით ჩამოდის რეგიონში. შესაბამისად, თუ დავამატებთ იმ ფაქტორსაც, რომ აჭარაში ძალიან უხმნალექიანობა გვაქვს, პრაქტიკულად შეთავაზება ალტერნატიული ზღვის გარდა არის ძალიან ცოტა, რაც ქლიანი გამოცდილების და კმაყოფილების კუთხით ტურისტებში დარწმუნებული ვარ თავის მეტნაკლებად ნეგატიურ ადგილს იკავებს. და შემოსავლების კუთხითაც ქვეყნისთვის კონკრეტული ბიზნესებისთვის ეს არის ასე თუ დამაზიანებელი. თავისთავად, იმიტომ რომ აქ არის ყველაზე დიდი პრობლემა შემდგომ განმეორებად ტურისტად შემოსვლის კუთხით. ანუ იმ ადამიანს, რომელიც ჩამოვიდა 7 დღით და აქედან 5 დღე წვიმა ჰქონდა, მეორეჯერ შეიძლება თავისი შეგვიძლების გატარება იქ და გართობის რეკრეაციის ცენტრებზე საუბარი, იმიტომ რომ არის ხო რაღაცა შეთავაზებები, რესტორნები არის. კი ბატონო. უმეტესწილად, რასაც დღეს ვხედავთ, ეს შეიძლება იყოს კვების ობიექტებისა და შოპინგის მოლები, ან კინო, რომელიც მცირე მასშტაბის არის ძალიან დღეისგომარობით აჭარაში, მაგრამ რისი შესაძლებლობასაც ჩვენ ვხედავთ, ეს არის სრული გართობისა და დასვენების ცენტრი, რომელიც მორგებული იქნება სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიას, როგორც ბავშვებზე, ასევე უფროსებზე და ისიც უნდა აღინიშნოს, რომ სწორი კონცეფციის და ძალიან წინწასული ბრენდების დაინტერესების შემთხვევაში თვითონ ეს ადგილით შეიძლება გახდეს დამატებითი ტურისტების მოზიდვის საშუალება. მაგალითად, როგორიც არის სტამბულში აკვარიუმი, იმიტომ რომ არის ევროპაში ყველაზე გრძელი ტუნელი, აი ამ აკვარიუმში და ცალკე ტურისტების უნიკალური ვიზიტორები მხოლოდ აკვარიუმის გამო, ან საბავშვო კონცეფციაზე, როდესაც ვსაუბრობთ, ეს არის კიდზანიას კონცეფცია და ეს არის ლეგოლენდის საკითხი, რომელსაც დამატებითი თავისი ტრაფიკი აქვს. კი ბატონო. იმედია, რომ სავი ამ შემთხვევაშიც შეძლებს, რომ საინვესტიციო პროექტებით დაინტერესოს ბიზნესი და ამ ნაწილშიც იყოს ინვესტიციები აჭარაშიც დაანემშნო რეგიონისთვის. არა მარტო აჭარაშიც პრინციპში შეიძლება, რომ ნებისმიერ ასე ვთქვათ ადგილას, სადაც ტურისტების დაინტერესება მოხდეს გართობის და რეკრეაციის წახალისება და მეტი შეთავაზების გაკეთება, ეს ნიშნავს მეტ ხარჯს ტურისტებისთვის და მეტ შემოსავალს ქვეყნისთვის პირველ რიგში. კიდევ ერთი ნაწილი, რაზეც მინდა რომ დღეს მოვასწროთ საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ ცოტა დრო დაგვრჩა, ეს არის ღვინის სოფლების კონცეფცია და აი ეს საინვესტიციო მიმართულება. გვაქვს ღვინის გზა, მაგალითად, გვაქვს გაკეთებული ასე ვთქვათ საოჯახო მარნები, რომლითაც ტურისტების ინტერესი არის ყოველწლიურად ამ მიმართულებით მზარდი და რიცხვები ამას აჩვენებს, ხო? რას მოიცავს ღვინის სოფლის კონცეფცია? ღვინის სოფლზე უკვე 1-2 პრეცედენტი პრინციპში არის ქართულ რეალობაში, რაც ძალიან კარგი არის. ეს უნდა აღინიშნოს, პირველ რიგში კახეთზე უნდა ვისაუბროთ ამ კუთხით. კახეთის უძრავი ქონების ბაზრის შემდგომი განვითარება, ანუ თუ სასტუმროებში და გესტ ჰაუსებში ხდებოდა უმეტესწილად ინვესტირება, ეხლა ჩვენ უნდა შევთავაზოთ კახეთით აღტაცებულ ინვესტორს, რომ იყიდოს სახლი, რომელსაც თან მოყვება თავისი ვენახი და მიიღებს თავისივე ბრენდირებულ ღვინოს. კონცეფცია მდგომარეობს შემდეგში, რომ ვაშენებთ დაახლოებით პირობითად 100 ჰექტარის ტერიტორიას და ვარქვევთ მას ღვინის სოფელს. ყიდით
აშენებულ სახლებს თავისი ვენახით და შემდგომ ძალიან ძლიერი და კარგი მართვის პირობებში ვმართავთ უკვე ამ ქონებას თვითონ ინვესტორისთვისაც და შემდგომი გაქირავების მიზნითაც. აქვე უნდა აუცილებლად ვახსენოთ ის ფაქტი, რომ წინა ორი იდეისგან განსხვავებით უკუგება ინვესტიციაზე ღვინის სოფლების შემთხვევაში არის გაცილებით უფრო სწრაფი და მაღალი, იმიტომ რომ ძალიან გავს თუნდაც ეს სამომხმარებლო უძრავი ქონების სეგმენტს, ანუ ვაშენებთ, ყიდით და შემდგომ მართავთ. შესაბამისად, დაინტერესებულ ინვესტორებს მხოლოდ ამ კონცეფციით საშუალოდ 28%-მდე ARR-ის ნახვა შეუძლიათ, რაც არის საკმაოდ კარგი მაჩვენებელი ამ კუთხით. მადლობა მარიამ. მარიამ ქოიავა სავის მმართველი პარტნიორი იყო საქმიან დილაში.